საშინოს სკოლის გაკვეთილებს წარმოგვიდგენთ კომპანია Silknet. გამარჯობა. ჩვენი გაკვეთილის თემა მუტაციური ცვალებადობა, გენური მუტაციები. მემკვიდრეობითი ცვალებადობა არსებობს ორი სახის. ეს არის კომბინაციური ცვალებადობა და მუტაციური ცვალებადობა. კომბინაციური ცვალებადობის მიზეზი, როგორც უკვე icit, არის генთა ახალი შეთანაწყობა, ანუ რეკომბინაცია. რაც შეეხება მუტაციურ ცვალებადობას, ასეთ შემთხვევაში ცვლილებები ხდება უშუალოდ გენოტიპში. ეს შეიძლება იყოს ქრომოსომთა რიცხვის ცვლილება, ცვლილება ქრომოსომის სტრუქტურაში. ასევე შეიძლება ცვლილება შეეხებოდეს ერთ რომელიღაც კონკრეტულ გენს. დღეს წორედ генულ მუტაციებს განვიხილავთ. გაიხსენეთ ისეთი დაავადება, როგორიც არის ნამგლისებური ანემია. იგი გამოწვეულია ერთადერთი ამინომჟავას, გლუტამინის მჟავას შეცვლით ვალინით. შესაბამისად, აი ამ ცვლილებამ გამოიწვია ესეთი სერიოზული დაავადების წარმოქმნა. როგორიც არის დამგლისებური ანემია. აა რა მოხდა ასეთ შემთხვევაში? ანუ რა არის მიზეზი ასეთი ცვლილების? რა საკwirველია ასეთი ცვლილების მიზეზია დნმში ერთი წყვილი ნუკლეოტიდის შეცვლა მეორე წყვილი ნუკლეოტიდით. ასეთი ტიპის ცვალება муტაციას, წერტილოვან муტაციას უწოდებენ. რა თქმა უნდა, ორგანიზმებს გააჩნია უამრავი თავდაცავი მექანიზმი, რაც ამცირებს მუტაციების რიცხვს. კერძოდ, თქვენ იცით, რომ გენეტიკურ კოდს ახასიათებს გადაგوارებულობა, ანუ სიმახინჯე. კერძოდ, ეს იმას ნიშნავს, რომ ერთი და იგივე ამინომჟავა კოდირებულია რამდენიმე ტრიპლეტით. ასევე, ორგანიზმებს გააჩნია რეპარაციის უნარი, ანუ შეცდომის გამოსწორების უნარი. ასევე, იცით რომ ორგანიზმებს გააჩნია იმუნური სისტემა. რომელიც ებრძვის უცხო სხეულებს და უცხო რაღაცა წარმონაქსმებს ორგანიზმში. მიუხედავად ადამიანისა, მუტაციები ძალიან იშვიათად, მაგრამ მაინც ხდება ორგანიზმში და გროვდება ისინი უფრო ხშირად რეცესიული მუტაციების სახით. მუტაციური პროცესი ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია, რადგან იგი ზრდის პოპულაციის მრავალგვარობას, მრავალფეროვნებას და იძლევა მასალას ბუნებრივი გადარჩევისთვის. განხორციელდება სხვადასხვა ტიპის მუტაციები. მუტაციების იმის მიხედვით თუ როგორ გამოលින්დება, შესაძლებელია იყოს დომინანტური, რეცესიული ან ნახევრად დომინანტური. იმის მიხედვით თუ სათხდება მუტაციის წარმოქმნა, იგი შეიძლება იყოს თუ სომატური ან გენერატიული, ანუ გაჩნია, ეს ხდება სომატურ უჯრედში თუ სასქესო უჯრედებში. ასევე, თუ რომელი ქრომოსომაში ხდება ეს ცვლილება, ამის მიხედვით არსებობს аутоსომური მუტაციები და არსებობს ასევე سكესთან სასქესო ქრომოსომაში მომხდარი მუტაციები. თქვენ ამის უამრავი მაგალითი დასახელება შეგიძლიათ უკვე. მაგალითად, ცნობილია, რომ дальтониზმი არის X ქრომოსომასთან შეჭიდული დაავადება, ანუ ასეთ შემთხვევაში мутация მოხდა სწორედ იმ генში, რომელიც მოთავსებული არის X ქრომოსომაში და განაპირობებს ფერის ფერების გარჩევას. ასევე აიქს ქრომოსომასთან შეჭიდული შეჭიდული დაავადება, გახლავთ ჰემოფილია, რომლის მიზეზიც არის რეცესიული გენი, რომლის წყალობითაც არ ხდება სისხლის შედედება ორგანიზმში და ვითარდება ესეთი დაავადება, როგორიც არის ჰემოფილია. ძალიან ბევრი ცვლილება ხდება ასევე аутоსომურ ქრომოსომებშიც. მაგალითად, ასეთი არის აკონड्रोპლაზია. ასეთ შემთხვევაში ორგანიზმებს აქვთ არაპროპორციულად განვითარებული ჩონჩხი, მოკლე კიდურები, თუმცა ინტელექტი აქვთ ნორმალურად განვითარებული. ასევე аутоსომურ დომინანტური მუტაცია არის ექსთიტიანობა. როდესაც ხდება ექსიტიტის განვითარება 1 2 3 ან 4-ვე კიდურზე. აა, გარდა რამ შეიძლება გამოიწვიოს მუტაცია. იმ ფაქტორებს, რომლებიც იწვევენ მუტაციებს, უწოდებენ მუტაგენებს და შეიძლება იყოს სხვადასხვა მიზეზი, ძალიან ხშირად მუტაციები ჩნდება დასხივების, მაგალითად, რენტგენის ხივების, ультраისფერის ხივების ა მოქმედების შედეგად. როგ შემთხვევაში, ამას სპეციალურად იყენებენ, მაგალითად, როდესაც უნდათ მიკროорганизმების ახალი შტამების გამოყვანა, ძალიან ხშირად იყენებენ დასხივებას, იწვევენ муტაციებს ამ ორგანიზმებში და შემდეგ ახდენენ მას სელექციას, ანუ არჩევენ იმ მიკროორგანიზმებს, რომელთაც გააჩნია ადამიანისთვის უფრო სასურველი ნიშანთვისებები. ამგვარად мутацияები ეს არის ისეთი ცვლილებები გრადი, დახტომისებრი ცვლილებები, რომლებიც წარმოიქმნება გენში და რომელიც იწვევს ამათუიმ ნიშანთვისების ცვლილებას ორგანიზმში. განვიხილოთ რამდენიმე ამოცანა, რომელიც ზუსტად შეეხება мутаციურ ცვალებადობას. მაგალითად, ასეთი ამოცანა. ალგორიზმი рецессиული ნიშანია. ოჯახში სადაც ერთი მშობელი ალბინოსია, ხოლო მეორე ნორმალური, დაიბადნენ წყ cặpები, რომელთაგანაც ერთი ალბინოსი იყო. როგორია შემდგომში ალბინოსი ბავშვის დაბადების ალბათობა? ამოხსნათ ეს ამოცანა. ვიცით რომ ალბინიზმი არის რეცესიული გენით გამოწეული დაავადება, რეცესიული аутоსომური გენით. აღნიშნოთ იგი ა პატარათი ესე იგი, აパტარა არის ალბინიზმი, ალბინიზმის გამომწვევი გენი. შესაბამისად, ადიდი არის ჯანმრთელი. ჩვენ ამოცანის პირობის თანახმად ვიცით, რომ ერთ-ერთი მშობელი არის ალბინოსი. შესაბამისად, მისი გენოტიპი იქნება აパტარა აパტარა, ხოლო მეორე მშობელი არის ჯანმრთელი. და ისიც ვიცით, რომ აი ამ მშობლების შვილები, შვილი ერთ-ერთი არის ალბინოსი. შესაბამისად მეორე მშობელი აუცილებლად იქნება ჰეტეროზიგოტა და მისი გენოტიპი იქნება ადიდი აパтара. როგორი ტიპის gametები წარმოიქმნება ასეთ შემთხვევაში? ესე იგი ალბინოსი წარმოქმნის მხოლოდ ერთი ტიპის gametas, ეს არის აパтара. ხოლო ჯამრთელი, მაგრამ ჰეტეროზიგოტული ორგანიზმი წარმოქმნის ორი ტიპის gametas-ს, A-ითs და A-патарას. მათი შემთხვევითი შეხwxr შეიძლება გამოვსახოთ პენეტის ცხრილი საშუალებით. ანუ, ვცert შესაბამის gametებს იმ შემთხვევაში თუ ადიდი შეხვდა აპატარას მიიღება ადიდი აპატარა და შესაბამისად ეს იქნება ჯანმრთელი. მაგრამ თუ იმ შემთხვევაში თუ აპატარა ხდება აპატარას ასეთი gametebis შეხვედრა მოხდება, მაშინ ბავშვი იქნება ალბინოსი. როგორც ხედავთ, ალბინოსი ბავშვის დაბადების ალბათობა, ასეთ შემთხვევაში არის 1:2, ანუ 50%. გამიხილოთ კიდევ ერთი ასეთი ამოცანა. პოლიდაქტილიით დაავადებული მამაკაცი, დაქორწინდა ნორმალურ ქალზე. მათ ყავთ ხუთი ბავშვი და ყველა დაავადებულია პოლიდაქტილიით. ერთ-ერთი ვაჟი დაქორწინდა ნორმალურ ქალზე. როგორია ალბათობა იმისა, რომ მათ შეეძინოთ ბავშვი ანომალიით? რადგანაც პოლიდაქტილიით დაავადებული мамаკაცისა და ნორმალური ქალის ყველა შვილი არის დაავადებული პოლიდაქტილიით, ესე იგი, პოლიდაქტილი და არის დომინანტური ნიშანთვისება და ამავე დროს мамаკაცი იქნება ჰომოზიგოტა. ესე იგი, ადიდი არის პოლიდაქტილია, პოლიდაქტილის გენი ხოლო აპატარათი აუნიშნოთ geni, რომელიც ნორმალური ტევნის ჩამოყალიბებას უწოვს ხელს. რადგანაც ყველა შვილი არის პოლიდაქტილიით დაავადებული, ესე იგი мамаკაცის გენოტიპი იქნება ადიდი ადიდი, ხოლო ნორმალური მტევნის მქონე ქალის გენოტიპი არის აპატარა აპატარა. შესაბამისად, ეს პირველ თაობაში ყველა ინდივიდის გენოტიპი იქნება ადიდიაパტარა, ანუ ყველა იქნება ჰეტეროზიgota, თუმცა მაგრამ რა თქმა უნდა ფენოტიპურად ყველა იქნება პოლიდაქტილით დაავადებული, ანუ 6 თითიანი. ჩვენ ვიცით რომ ერთ-ერთი ასეთი ვაჟი დაქორწინდა ნორმალური მტევნის მქონე ქალზე. ანუ განვიხილოთ ასეთი შეჯვარება, ესე იგი ადიდი აパტარა გენოტიპის მქონე мамаკაცი დაქორწინდა ნორმალური მტევნის მქონე ქალზე, აパტარა აパტარა გენოტიპის მქონე. შესაბამისად, აქ გვაქვს gametები ორი სახის, ადიდი და აパტარა, ხოლო აパტარა აパტარა ასეთი გენოტიპის შემთხვევაში გვაქვს მხოლოდ ერთი ტიპის gameta. აパტარა როგორია ალბათობა იმისა, რომ რომ დაიბადოს ანომალით ანუ როგორია იმისა ალბათობა, რომ ბავშვი იქნება ან ამ დაავადებული ამ ანომალით. ესე იგი წერტ gametებს, اديდი, აパтара, აパтара და აパтара. ა დი დია პატარა და ა პატარა ა პატარა ეს ადიდიაパტარა, ასეთი გენოტიპის მქონე ინდივიდები არის ექვსთითიანები, ანუ დაავადებულები არიან, აქვთ ეს ანომალია, ექვსთითიანობა, ხოლო აპატარა აპატარა არის ნორმალური მტევნის მქონე ინდივიდები. როგორც ხედავთ, ეს არის 50% ის მთელი შტამომავლობის 50%-ს გააჩნია ანომალია, ექვსთითიანობა. ანუ შესაბამისად, აქაც გასახი იქნება 50%. ამvarphirat დღეს ჩვენ ვისაუბრეთ генური მუტაციების შესახებ. განვიხილეთ რა და რა სახის генური მუტაცია არსებობს, რამ შეიძლება გამოიწვიოს генური მუტაცია. განვიხილეთ ასევე კონკრეტული მაგალითები, ამით ჩვენი გაკვეთილი დამთავრებულია. გმადლობთ ყურადღებისთვის.